ნახე რამდენი. გიო, შენი ცოდი რო ყოველთვის სამკურნალოა. აუ, ვიცოდი კი რა უფრო მეცაც გეტყვი. ნინი, სხვადასხვა თაფს განსხვავებული სამკურნალო თვისებები აქვს. ნახე გიო როგორ განსხვავდებიან ფერით, გემოთი, სისქით. ხო, ნახე? სუნი ნახე ამისი? ხო, ეხლა შეადარე. როგორ განსხვავდებიან? ყოველთვის განსხვავდებიან. მათრობელას ვარ. ხო, და სხვადასხვა ნინი გემოს და ფერის გარდა ისინი თვისებებითაც განსხვავდებიან და თუ მეტყვი რატო აბა? როგორ არ ვიცი. ამას დავა გემო. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი მცენარის ნექტარია შეგავა. აბა რა, რა თქმა უნდა. ნინი სხვადასხვა აი ამას უწოდებენ მაისის თაფლს. ნახე? რადგან ის ადრე გაზაფხულზე პირველად დაყვავებული მცენარეებისგან არის შეგროვილი და მას განსაკუთრებულად სასარგებლოდ მიიჩნევენ, რადგან ბევრ ვიტამინს შეიცავს და მე ახლა ამას დავა გემოვნებ. გიო, ნახე, ეს არის აკაციის თაფლი. ნახე როგორი ღია ფერის არის. ნახე. ხო, მოდი რა მაგასაც გავსინჯავ. გასინჯე. ნახე. შედარებით მწარე გემო აქვს. აბა ნახე. ნახე. იცი რა არის? მართალი? არა. ამაზე მწარე გემო აქვს წაფს. მაგაში ნახე. მოდი გასინჯე. დავალოგოთ შუიმ. ნი ასე წაბლი. შეხედე. მოდი გასინჯე. აჰა, ახალი კოზე ხელში მიჭირავს, აი. გამართვი? უცებ? შეადარე, სად იმის გემო ახლა და სად ეს? ბევრად განსხვავდება სიმწარით. აჰა. ხო, ბევრად მწარეა. კი, მართალი ხარ. მაგრამ მე აკაცია უკვე. მე კიდე მაისის თაფლი. სხვათა შორის აკაციის თაფლს იყენებენ მაღალი ტემპერატურის და ასევე გაციების დროსაც. ყოველდილით გიო დედაჩემმა თაფლიანი წყალი რომ არ დავალევილოს ისე სახელთან არ მიშა. ხო და ხო გძნობ მე თავზე ენერგიულად და შემართებით. რატო არ მეტყობა? როგორ არ გეტყობა მაგიტო გითხარ. ნინი, სად არის ჩვენი აკაციის თაფლი? აი. ეს არის აკაცია, ხო? ხო თქვით. ესე იგი ჩამოვთვალე, ეს არის აკაცია, ეს არის წაბლი, აი ეს კი არის შერეული. ხო. ფიჭა მე დავაგემოვნოთ, ხო? მე მგონი შერეული გემრიელი იქნება, არა? რადგან ყოველ თაფლს. კი, ძალიან გემრიელია. მოკლედ ალბათ გაინტერესებთ თუ საიდან მოვიტანეთ აი ამდენი თაფლი და ალბათ ისიც გაინტერესებთ სად არის ეს ჩვენი გადარეული დათუნა, ხო? ალბათ თქვენ ფიქრობთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეძღვნება თაფლს, მაგრამ ეს ასე არ არის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ყველაზე შრომისმოყვარე, ყველაზე სახალისო და ყველაზე სასარგებლო მწერებზე ფუტკრებზე, ასე რომ გვიყურეთ. თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ბევრი რამე იცით ფუტკრების შესახებ, დამერწმუნეთ, რომ ცდებით, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ისინი სასარგებლო, საინტერესო და მრავალფეროვანი მწერები არიან, ძალიან გვანან ადამიანებს. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენსავე ცხოვრობენ, არა? კი, ცხოვრობენ. გიო, მოდი ახლა ნუღა გავაგრძელებთ საუბარს. ჩვენ მაყურებელმა გაიგოს, თუ რას ნახავს დღევანდელ გადაცემაში, ჩვენ კი ამასობაში წავედით დათუნა მოუძებნოთ. დათუნა მოუძებნოთ. წავედით. თქვენ ნახეთ არმოსი, ჩვენ კიდე დათუნას მოუძებნით. წავედით. აი დათუნაც გამოჩნდა ახალ ამპლუაში და უჩვეულოდ ჩაცმული. იცოდით რომ ეფუტკრებს ცოცხლობენ? თუ იცით რომელი მწერი შეიძლება იყოს ადამიანზე კარგი არქიტექტორი? ფიჭა არის როგორც არქიტექტურული საოცრება ისე არის მიჩნეული, ვიდრენიდან მათემატიკური სიზუსტით აშენებული. რით განსხვავდება კავკასიური იგივე ქართული ფუტკარი სხვა ფუტკრებისგან? ნამდვილად ფართო ხასიათი აქვს, არიან შრომის მოყვარეები, დადებითად განწყობილები ზოგადად ადამიანის მიმართ. დალევა თუ უყვართ ისე სხვა? ნექტარი. ნექტარი. ძალიან მომეწონა ეს ფუტკრებს ეს დრუნა. ხო. მაგრამ ძალიან ბევრ შრომობენ თაფლის მოსაპოვებლად, უნდა დავაფასოთ. ძალიან საინტერესო საქმიანობაა, ყველაფერი ვიცი და შეიძლება ერთი ორიშკა დავდგას. დათუნა აქ არ დაედგა და სოფელში რა ხდება ეს? კი, კარგი ბავშვი, მოდი ახლა ბევრი რო არ გავაგზელოთ. მოდით ნახოთ სიუჟეტი მეფუტკრეობაზე. იცოდით რომ მეფუტკრეებისთან ცოცხლობენ? გამარჯობა, მე დათუნა ვარ. ხო, ხო, დათუნა. და მე ყველაფერს გავეგებინეთ მეფუტკრეების და ფუტკრების შესახებ. გამარჯობათ ბატონო ლადო. თქვენ გაიგეთ ხო ბატონო ლადო, რომ მე მეფუტკრეობა გადაწყვიტე? კი, გავიგე დათუნა და მზადდა ჩემი ცოდნა და გამოცდილება გაგიზიო რომ ბოლომდე. მე ყველაზე მეტად მაინტერესებს რა არის საჭირო რომ გავხდე ყველაზე მაგარი მეფუტკრე. უშუალოდ ფუტკართან რომ ვიმუშაოთ, საჭიროა კონდეს ასტამი, საბოლებელი და პირბადე. გასაწყისით ყოველ შემთხვევაში და მოვხვდოთ სკა. ქვენ ხარცო? კი ბატონო. მოდი, აი კიდან შეუბოლე. უბოლე. აი ეს არის ახლა ამას ადევს. ეს არის დინდგელის შესაგროვებელი. სპეციალური. აი ეს დანაყოფები ისება დინდგელი.
და ვაგროვებ ფინგელს. ეხლა არის შემოდგომა და ფუტკარი ფაქტიურად მომზადებულია უკვე საზამთრო. ანუ მას დატოვებული აქვს თაფლის ის რაოდენობა, რაც უნდა იყოს გაზაფხულამდე. ეს არის ვაროსტოპის ფირმიტები. ვაროა, ვაროას ტიპა, არის ერთ-ერთი ვერაგი, რაც ევრცის ფუტკარს. აი ეს არის ჩარჩო, უყურე. აი, ნახოთ. ესე იგი, ზამთარში აბსოლუტურად გადაბეჭდილი ფიჭა რო იყოს, ეს არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ ზამთარში როცა ცივა, ფუტკარი გუნდათ იკვრება. გარეთა ფუტკარი შედის შიგნით, შიგნითა ფუტკარი გადის გარეთ და აი მოძრაობაშია გუნდი ზამთრის განმავლობაში. და თანდათან ზედა ნაწილი ფუტკრის ზედა მხარე, ზედა ფუტკრები ხსნიან გადაბეჭდილ თავს. იღებენ თავს უჯრიდან და გადაცემენ ქვევით ფუტკრებს და აი ესე იკვევება ფუტკარი. ესე იგი, თავს რო ჭამენ, გამოყოფენ სითბოს და ათობენ ერთმანეთს. ანუ გუნდის სახით. როგორც კაიამინი გამოდის ზამთარში არის ეს კაიამინები, გუნდი გაიშლება, ფუტკარი გამოდის გარეთ და იწმინდავს კურსს. ერთი ოჯახი მოიხმარს დაახლოებით წლის განმავლობაში 80-დან 100 კილოგრამამდე თავს. ანუ 80-დან 100 კილოს ზევით რასაც მოიტანს, ის არის უკვე ეს ეგრეთ წოდებული სასაქონლო თაფლი, რომელიც შეგვიძლია გამოწროთ და მივიღოთ საკუთარი მოხმარებისთვის. გარდა ამისა, ფუტკრის აუცილებელი, კვებითი საუცილებელი პირობა ეს არის ჭეო. ეს არის ყვავილის ტვერი, რომელიც ფუტკარს ფეხებზე ესე ფეხკუნდის სახით მოაქვს ყვავილის ტვერი, შემოდის შემდეგ და აი ფიჭის უჯრებში პრესავს. ასე ჩაპრესავს და შემდეგ ზემოდან გადაასხავს თავს და ამუშავებს. Bee bread, ასე ქვია ინგლისურად, ანუ ფუტკრის პური, ასეც უწოდებენ მას. ეს არის მისი ცილოვანი სამკვები და ჭეოც გარეში ფუტკარი ისევე იშიმშილებს როგორც თაფლის გარეში. ეხა ხელის რო უსვენთ არ ქვენენ? არა, ჩვენი ფუტკარი ძალიან მშვიდია, აი დაადებ ხელს თუ გინდა და არაფერი არის. ძალიან მშვიდი. ძმანთ დაადე ხელი, ნუ გეში, არაფერი არ. მე მაინტერესებს რამდენი ფუტკარია ოჯახში და როგორი არის მათი წყობა. ფუტკრის რაოდენობის მიხედვით განიცდის ცვლილებას გაზაფხულიდან შემოდგომამდე. ანუ ზამთარში არის ყველაზე ცირი რაოდენობა ფუტკრის ოჯახში, ხოლო გაზაფხულიდან იწყებს ზრდას და არის 60-70000-მდე შეიძლება ვიდეს ფუტკრის რაოდენობა საერთოდ. არის რამოდენიმე ასეული მამალი და არის დედა ფუტკარი ერთი. დანარჩენი არის მუშა ფუტკარი. ანუ ძირითადი ძალა სკის შეადგენს მუშა ფუტკარს. მუშა ფუტკარი ეს იგივე დედრისი დეტრია, რომელიც მას არ აქვს განვითარებული სასქეს ორგანოები. და მისი ძირითადი მოვალეობა არის თაფლის შეგროვება, ჭეოს შეგროვება, ოჯახში სისუფთავის დაცვა, ოჯახის დაცვა მომხდური ფუტკრისგან, ესგან და ახალი თაობის აღზრდა. მიგომი გიეკიდება. არის მამალი ფუტკარი, თავისი არსებობით ადრე გაზაფხულზე განსაკუთრებით, ხო? როცა ცივა გარეთ და ბარტს ახალი გამო ესე იგი ახალი ჩაკვერცხილია, ახალი ბარტი ესე იგი ახალი ბარტი არის ჩარჩოებზე, მას სითბო ჭირდება და ამ თავისი ყოფნით ამ სითბოს უნარჩუნებს და ოჯახის ტემპერატურას იჭერს ნეტნაკლებად მამალი ფუტკარი. შემოდგომის პირი როცა არის და როცა გარეთ ღალა დამთავრებული, ანუ ოჯახში შემოსავალი აღარ არის, უკვე ფუტკარი გზნობს, რომ მამალი ზედმეტია ოჯახში და მისი შენახვა მოითხოვს სამკვები მარაგის დამატებით დახარჯოს. ამიტომ მამალ ფუტკარს გამოდევნიან გარეთ და ეგ საფენთან ეკიდება მამალი ფუტკარი და ეს შემშელი და სიცივით იღუბება შემდეგ. როგორ პოულობენ ფუტკრები ყვავილებს და როგორ ატყობინებენ თავის ოჯახს, რომ აქ ყვავილია და მოიწონ? მძორავი ფუტკარი გიდის, დანარჩენ ფუტკარი ფაქტიურად ელოდება ამას. მძორავი ფუტკარები პოულობენ ყვავილს, იმ ყვავილს, რომელიც გამოყოფს ნექტარს, ბრუნდება და ფიჭაზე რვიანისებული ფორმით აი ეს მოძრაობს და უკანა ნაწილს ესე ათამაშებს. და ამით ის აცნობებს, რომ ზის მიხედვით იღებენ ფუტკრები ორიენტაციას, სადა ეს ის ყვავილი, რომელიც გამოყოფს ღალას. და ის გუნდი, რომელიც ამ ფუტკარს გარშემო დაყვება, იგივე ცეკვას, ამას კი ფუტკრის ცეკვა, იგივე მოძრაობას იმეორებს და ეს ფუტკარი უშუალოდ მიდის იმ ყვავილთან. და იმ დროს, როცა ის გამოყოფს ნექტარს და მანამდე მოძრაობს იმ ყვავილთან, სანამ ის არ დაამთავრებს ნექტარის გამოყოფას. როდესაც ფუტკარი ნექტარს აიღებს, სად იგროვებს? ესე იგი, ფუტკარი ხორთუმით იღებს ნექტარს, იგროვებს ჩიჩახში, მოაქვს იმას ამუშავებს ფერმენტები და მოაქვს და გადასცემს ოჯახში დამხვეთ ფუტკარს. ის მერე ამას გადამუშავებს და ასხავენ ფიჭაში. ნექტარი შეიცავს დაახლოებით 80% წყალს. ეს არის როგორც წყალწყალო თხელი სითხეა. იმას მე ამიტომ არის საჭირო მე ფუტკრის ყურადღება ღალიძოს, რომ მან უნდა მიაწოდოს საჭიროა ბევრი ჭურჭელი. ფუტკრის ჭურჭელი არის ფიჭა, რა შეიძლება მეტი ფიჭა უნდა იყოს, რომ ეს ნექტარი, რომელიც დიდი რაოდენობით შეიცავს წყალს, გაშალოს ამ ფიჭის უჯრებში. მე ხდება ამისი აორთქლება,
ამას შემდეგ ესე იგი აალაგებენ და უკვე ჭიდრო თასხავენ, ანუ ამწიფებენ თავს. დაყავთ 18-20%-ამდე დაახლოებით წრე შემცველობა და შემდეგ იწყება მისი გადაბეჭდა ცვილით. Და შემდეგ უკვე როცა ბიჭარი გადაბეჭდილ, ის არის უკვე მზა პროდუქცია, ანუ ციფე თაფლი, რომელიც გამოწურა ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ და გამოწუროთ. თეორი გამიგია ფუტკრის ძეზე და როგორ ხდება ამის გამომუშავება? ფუტკრის ძე თვითონ არის უნიკალური პროდუქტი, 21 საუკუნის სასწაულსაც უწოდებენ. ეს არის პროდუქტი, რომელიც შეიცავს ადამიანის გამოახალგაზრდებელ ნივთიერებებს. მისი ამოღება დაიწყეს საერთოდ პირველად მოხუცებისთვის, რომ მითვის სიცოცხლე გაეხანგრძლივებინათ, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ის ისევე სასარგებლოა დასრული ადამიანისთვის, ბავშვებისთვის, ფეხმძიმე ქალებისთვის და საერთოდ ყველასთვის. ერთადერთი უკუჩვენება გააჩნია მას, არ უნდა იყოს უშუალოდ ადამიანი ალერგიული ამ პროდუქტის მიმართ, დანარჩენ უკუჩვენება მას არ გააჩნია. ეხლა როგორ ხდება მისი ამოღება? ეს არის სპეციალური ჯამები. ეს არის უყურე, ამ ეს არის ამ თამასაზე არის 64 ჯამი. ის გატიხრა ხდება. აქ იდება ანიმანის ბადე, ასე ქვია, ეს არის სპეციალური ბადე, რომელშიც მუშაფუტკარი ჩვეულებრივად მოძრაობს და ეტევა. დედაფუტკარი დიდია და ვერ გადის. ანუ ამ ტიხრის აქ ითხავს დედაფუტკარი, იქ ითხარეს ვერ გადადის. ანუ ეს ოჯახი არის ნახევრად დაობლებული. აქეთა განყოფილება უდედობას გრძნობს. როდესაც მე ამ თამასას ავიღებ, ამაში ხდება ერთი დღის დღენახევრის მატნის ჩამყლობა ხუმფლის, ცოტა ფიჩიდან ასე ვიღებ. როდესაც მასში ბატყი არის, ერთი დღის ბატყი რო არის, სპეციალური ხელსაწყო არის, ფითხილითაც ვიღებ ჩვენ ამ იმას ფუნქს და ვამყნით ამაში, თავისი პატარა რძით გადავაქვს ამაში. სულ ყველაში ჩავამყნით, შემდეგ ამას გავუკეთებ ამ ჩარჩოს, აი ესე, და ჩაუდებ იმ განყოფილებაში, სადაც დედა არ არის, ანუ უდედო განყოფილებაში. მესამე დღეს ვიღებ ამას, ამაში უკვე ფაქტიურად ძე არის ჩასხმული, შეიძლება უნდა წამოშენებულიც ჰქონდეს ადეტები, ამას გადავაჭრით, იმ ფუნქს ამოვაგდებთ, მის ისიც პროდუქტია, შეგვიძლია ისიც მივიღოთ სასარგებლო ორგანიზმისთვის და ამას ვიღებთ სპეციალური ამოსაღებით. შემდეგ ის ფილტრება და ვაფასოვებთ შპრიცებში. აი მიკვინა, ხედა როგორ ჩააჭო, აი. როგორ და ეს ფუტკარი არ არის, მაგრამ ეს აგზელებს მოძრაობას და შხამი იწურება დაბლა. ამით როგორც იგიქმეს, სიმწუჩი უნდა მოაშორო. ესტორე ჩადის შამი დაბლა და წარდები და ცუ არის ეს საშიშია, როგორც ვერ წარმოუდგენია რა. აი ამის გამო არის ზუსტად, რომ მეფუტკრეები ცოცხლობენ დიდხანს. მეფუტკრეობა ისეთი პროფესია, რომელიც დამტკიცებულია, რომ ყველაზე დიდხანს მაცხოვრებელი ხალხია. იმიტომ რომ გინდა არ გინდა ფუტკარი გვენს, რაც სასარგებლოა, დღის განმავლობაში რამოდენიმე საათი ყოველდღიურად, განსაკუთრებით როცა არის ღალა და ზაფხული და აქტიური სეზონი, მიწევს საფუტკრეში მუშაობა, საფუტკრეში ტრიალი. აი კიდევ ისეთი არომატია, როცა ფუტკარს მოაქვს ნექტარი და ხდება მისი აორთქლება, ისეთი სუნიტკას, რომ მოკლედ ერთი სიამოვნება აყოფნა და რაც თავარი, ეს არის ჯანმრთელობა. საკმაოდ რენტაბელური და კი უბრალოდ ამოსნო ჭკვიანი კაცი და ჭკვიანად უნდა მიყვეს საკმე. და რაც თავარია, ყველა დიდი შვებულება აქვს მეფუტკრეს, მთელი ზამთარი ის ვიღებს. არც სამსახურში ამ ყველა შვებულება არ არის. ხო და ბატონო ლადო, დღეიდან ერთი ადგილი ხო გაქვთ ჩვენთვის? ჩვენთვის ერთი ადგილი ყოველთვის მე. ხო და მე თქვენთან ვრჩები, თქვენ კი სულ კარგად მიყოლით, ნინიმ და გიორგის გიყოფოთ. ბავშვებო, მოდი თქვენგან მაინტერესებს ახლა აი რა იცით ფუტკრების შესახებ. ხო ძალიან საინტერესო წერები არიან, რომლებიც აი გამოირჩევიან თავისი მრავალფეროვნებით და ასე შემდეგ, ხო? აი თქვენ რას გეტყვით ამ ფუტკრების შესახებ? მე ვიცი რომ ფუტკარი ერთადერთი არსებაა, რომელიც ყოველთვის სასარგებლოა. ხო, ის ყვავილების დამტვერვაში მონაწილეობს. მე გამიგია რომ მკვდარი ფუტკარი სასარგებლოა, რადგან მას დაავადებებთან სამკურნალოდაც იყენებენ. კი, აბსოლუტურად გეთახმები, მართალია. ფუტკარი კვებით ჯაჭვში მონაწილეობს. ერთი ფრინველი არსებობს, კვირიანი, რომელიც ფუტკრით იკვებება და მეფუტკრებს ზიანს აყენებს. მგონი ერთადერთი ფრინველია, რომელიც ფუტკრით იკვებება. ხო და შორის კვირიანი ძალ ამაში შესახედავია. აი ეს ფრინველია, ხო? კი, ბაღის ფრინველია და ერთი შეხედვით ვერ მიხვდები ფუტკრეს როჭოს ესეთი. აი უწყინარი ხო? კეთილშობილი გამომეტყველება, მაგრამ სინამდვილეში ფუტკრებს ებრძვის რა. მე ვიცი რომ თაფლში რაიმე ნივთი შევინახავთ, ის არ გაფჭდება. ალბათ იმიტომ რომ თაფლში ბაქტერიები ვერ აღწევს და შენახული ნივთიც არ პება. მე დავამატებ ბავშვებო ერთ რამეს. როდესაც ადამიანები წამლავან ხოლმე შხამ ქიმიკატებით ნათესებს, აი მაგალითად დვას, ხო შემდეგ ფუტკარი ამ მცენარედან იღებს ნექტარს.
სამწუხაროდ დაავადებები იყო. შეშერხოში ავადებდა და ზოგჯერ იღუპება კიდე ცხოვრდა ჩე. ეს მარტო ფუტკრავის კი არა, სხვა მწერებისთვისაც საშიშია, მსგავსი შხამქიმიკატები შეწამული სცენარეები. ცოდნა იმისთვის თუ როგორ შევწამოთ ესა თუ ის სცენარე. მე გამიგია რომ ფუტკრებს თავისი იერარქია აქვთ, რას გეტყვით ამის შესახებ. ო, აი ამის შესახებ. იერარქია ნამდვილად აქვთ ფუტკრებს. Ai მაგალითად ყავს დედა ფუტკარი, მას დედოფალსაც უწოდებენ და ოჯახის უფროსი და საპატიო წევრია. Ასევე არსებობენ მუშაფუტკრები, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში მუშაობენ. ხო, დაი მე დავამატებ, რომ კიდევ არსებობს მამა ფუტკარი, რომელიც მთელი ცხოვრება, როგორ თქვათ, მუქთაყოფაში ატარებს. მოკლედ უსაქმურია. და ხშირად რიყავენ მამა ფუტკარს. Მოდი მე რო რამე არ გამომრჩეს, ნახოთ გრაფიკული გამოსახულება ფუტკრების იერარქიის შესახებ. Deda ფუტკარი, უფროსი და საპატიო წევრი. Მის გარეშე ოჯახი ვერ გამრავლდება. Mușa ფუტკრები, იბადებიან სამუშაოდ, არ შეუძლიათ კვერცხის დება. Არსებობის მანძილზე ასრულებენ მომვლელის, მცველის, შემგროვებლის ან მზვერავის როლს. Мамალი ფუტკრები, მათ აქვთ დედა ფუტკრის განაყოფიერების ფუნქცია. Ისინი არ აგროვებენ ნექტარს და არ მუშაობენ სკაში. Ფუნქციების ასეთი განაწილების შედეგად ფუტკრებს არ შეუძლიათ ცალკე არსებობა. Ამიტომ ისინი ოჯახებად ერთიანდებიან. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია აგრარული უნივერსიტეტის მეფუტკრეობის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ჯანაშია. გამარჯობა ირაკლი. მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. აი დღეს საუბრობთ ესეთ საინტერესო მწერზე, რომელიც არის ფუტკარი. Ბევრი ვისაუბრეთ, ძალიან საინტერესო ვიდეოები ვნახეთ, მაგრამ მოდი შენგან უფრო დეტალურად მოვისმენთ, თუ რამდენად სასარგებლოა ეს წერი და საერთოდ როგორ ეხმარება ის ადამიანს ყოფი ცხოვრებაში. მე დავიწყებდი იმით, რომ ფუტკარი არის ერთ-ერთი იმ წერი რიცხვა მწერთაგანი, ვინც ადამიანმა გარკვეულწილად მოიშინაურა და თავის სამსახურს ჩაარაინა. Magram es arnișnaus imas, rom putkari veluri garemostvis utsnobi gaxta da ragats funktsia dakarga. Pirikit is rcheba veluri bunebis natsilat da tavis funktsias asruleb, sats gamoixateba bunebashi biomravalperomnebis balansis datsvashi, damtvervashi monatsileobs da aris qvebiti jaqvis ert-ertir goli. Irakli, modi ubro detalurat ganvavtso tu ram nishnveloba aqs putkars garemostvis. Ფუტკრის მნიშვნელობა გარემოსთვის უდაოდ დიდია. Არსებობენ მცენარეთა სახეობები, ცხოველთა სახეობები, რომლებიც ფუტკრების გარეშე აღარ იარსებებდნენ. დავიწყოთ იმით, რომ უამრავი სახეობის ხილი, რომელსაც ჩვენ მივირთმევთ, რომ არა ფუტკრები აღარ იარსებებდა. Რომ არ დაემტვერათ მათი ყვავილები ფუტკრებს, ჩვენ ამ ხილს აღარ მივირთმევდით. როგორც წაღანვისაუბრე, ადამიანები წამლავენ ხოლმე ნათესებს, შხამქიმიკატებით, როდესაც ფუტკარი იქიდან იღებს უკვე ნექტარს, შეიძლება დაავადდეს ან დაიღუპოს და ამ შხამქიმიკატების გარდა კიდევ რამ შეიძლება მოახდინოს ფუტკრის გადაშენება? Პირველ რიგში გეტყვით, რომ ფუტკრის ყველაზე დიდი მტერი არის ადამიანი. ადამიანის უხეში ჩარევა მის ცხოველყოფილობაში. ეს შეუგნებლად, ხო, რა თქმა უნდა, არცოდნის გამო. არცოდნის გამო. ამავდროულად გლობალური დათბობა, დაბინძურება გარემოსი ნეგატიურად აისახება ფუტკრების ჯანმრთელობაზე. Ანუ ერთი ის უნდა ვთქვათ, რომ ვინც ახლა იწყებს მეფუტკრეობას, კარგად უნდა შეისწავლოს ეს პროფესია, რათა არ დააზიანოს ფუტკრები და ამით არ დააღუპოს ისინი. Სულ რამდენი სახეობის ფუტკარი არსებობს და რაც გეტყვით მათ შესახებ? მე ვფიქრობ თქვენ გულისხმობთ მეტაფლია ფუტკრებს. მეტაფლია ფუტკრები ქვეჯიშებად, ჯიშებად იყოფა და ამ შემთხვევაში მე ქართულ ფუტკარზე მოგახსენებთ. სამწუხაროდ ქართულ ფუტკარს ჩვენ ვეძახით ქართულ ფუტკარს და მსოფლიო საზოგადოება მას როგორც კავკასიურს ისე იცნობს და ამისთვის მომრავი სამუშაოა ჩასატარებელი, გავიტანოთ როგორც ქართული ჯიში. საქართველოში არსებობს ენდემური ჯიში, ანუ ჯიში, რომელიც საქართველოში წარმოიშვა, განიცადა ევოლუციის გარკვეული ეტაპები, გაიარა და ჩამოყალიბდა როგორც განსხვავებული, და უშოთ ევროპულისგან, რუსული ფუტკრისგან თავისი ხასიათით და თავისებურებებით. ესე ქართული ხასიათი აქვს რა? ნამდვილად, ნამდვილად ქართული ხასიათი აქვს. არიან შრომის მოყვარეები, დადებითად განწყობილები ზოგადად ადამიანის მიმართ. დალევა თუ უყვართ ისე სხვა? ნექტარი. ნექტარი. შეუძლია იმუშაოს წვიმიან ამინდში და
Zaurat, magal produktul obit camuri ceva. Mici nevarum, cartofi putcris anatomii, hortomii, sigurzii, gramam dinare, mașe uzile aigos nectarii, se fie pavile bidan, romle bidan, schwagi și sputra bivera ei repen. Sunt interesant, putca bivera, goram za debem, pe ceasta rascir de bata, mi se da sam za debelat. Rodesat, care moșe aris magali temperatura, da, hortu za hutio za 15 grade șoris, putca bivera uzile, camuri mușau, sa utali tirgule bismire, sfili. Da, tabian te cobi bisașuale bitamușaun, da, arbilon, șiațebon, da, ertobli bisomișe de gat, amocimon, e sugere de bi. Sami tipi sugere de bi, șeileva, gospod garba, magram, arhitecturul s-a staul, șeileva, it pas, inaidan, desaris, masalis, umciresi, raudeno biscano, enebit, zalian didi sirci, șekni, șe sa zlebluba. Sada sput care e nahaus, zalian didi raudeno bit, taps. Rata marac, sunt trei stili putcrebs. Putcari aris socialurim țării, da, țorop, sfaput greb, tam nertat, nu cunis la rata ojahs. Matșe uzliat, budeși, temperatura daicuan. Amitom, mislim, zil și argada dien, matinit ieri, bata sula sunt trei scanalo, bași aris ubral cenele buli, magram canar zoben mozraoba, sam mozraoba, ben kunteps, aram cunien temperatura, sitpos. Adamian marmoișnaros putcari, dar ceaerios matcorobaș, icnebatuara și să zlebeli contestabil. Da, izuleben deda putcars, ciados cu ertschi, sade de deda putcris ujrași, tak, tuiton zrdian, tuiton cueba în mas arzit, tak, tuiton gamogatez deda putcari. Sa cueba izgași, am nehaz tsoros putcari. Ceiliva putcar mas cueba aihos, iseti rauden obitrom, ramdeni metregazlos. Ai magali tat rodusat armoi șueba bunibași na ari izulebulia caprin de salian șors, ramdeni meateuli kilometri ceiliva gaiaros, ripaus ahali bude, ahali puro, ahali ska. Și să vă amintiți, imara, că psim denirau de novit absolut, am denirat de gazlos. Magam tut quen, helon drăceu, când put ca să se tipiro basrom, șir zata oept, am denirat să ati gazle scot. Martla Talian s-a interesat de Erebiarian, magram modit sota hanșeu, s-a înnoțat, n-a hot ceadas nurti tebi. Dreș cuen narcene biscan avat scopt put ca să am suist acucir teba, perate purțlevi, șavi plomasteri, plastmasis kvertschi. Ping-pongis burti, țapi, matrateli, plastmasis botli, da țheli țepo. Avihot plastmasis kvertschi, da amadgilas matratlit gaupritot. Ert mxares da avashat țheli țepo, da ping-pongis burti da avațepot. Burtze plomasteri tai aseti forma da avhatot, dar cenili nazili gava peradot da țotachnit kvertze gadavdot. Avihot țheli kagaldi. Gamuvjrat tsvrili zoli, tanze shemovakhviot da davatsebot. Chuan gamoviqenebt chav kagalts, tkuen ki nebismieri peris kagaldis gamoqeneba shegizliat. Shemdeg sxeulze tsapi shemovakhviot da ramdenjerme gauqvanzot. Es sakidia. Akhla igive peris kagaldidan gamuvjrat samkutxedi. Punjis sashualebit ai aseti forma mivtset, davatsebot da tanze davamagrot. Șavi purțlisgan gamuvjrat rgolebi. Drua pehebi gavaketot. Șavi kagaldi tsurilat davjrat, shuaze khelit gadavketot da putkars tanze davamagrot. Akhla pehebze rgolebi davatsebot. Avighot plastmasis botli. Or adgilas mouvjrat da prtebi gamuvjrat. Tebi scheulze mivatsebot. Shemdeg tetri rgolebi gamouvjrat, tavze davamagrot da shavi plomasterit tsertilebi dausvat. Es tvalebia. Shavi plomasteritve davkhatot piri. Chveni putkari mzad aris. Da bolos shegakhsenebt. Tu sakhlshi narchenebi dagigrovdat, nu ichkarebt gadaqras. Da amzadet matkan akhali nivtebi da daekhmaret garemos. Tuki putkarma gikbinat, auzilebelia nestris amogeba. Amistuis ori titim subukad unda miaciro tnakbenze.
Nestris pșchili tam pincetit amogeba araris mizan șezonili, radgan șeizleba hortumis nazilic anși darces, deș hamis gavrceleba șeuzgos heli. Nakmenze daidet spirci, an zeituni seci dasuele buli sapeni, amdros hortumis șeizleba tavistavad mostil descans. Nestris amogebi șemdeg nakmeni sapnit ceamui banet. Putkri șhamis gasa neitraleblat kargi ikneba tu nakmenze zmrian sapenebs daidept. Tu hart alergiuli an nakbeni randomime dgis ganmalobashi gatsuxebt, autsileblad mimartet hekims. Akhlobit randomi khain tsotskhloben putkrebi. Vicit gaachnia tu rodis aris putkari dabadebuli. Tu putkari daibada noembris tveshi, oktombris tveshi da is ar monatsileobs taplis shegroebashi, anu ar tsuteba da ar kharjavs tavis energias, sheileba itsotskhlos gazapkhulamde. Anu randomime tve. Ხოლო თუ ის გამოიშეკა მაისის თვეში და თაფსაგროებს იმდენად დაიტვირთება სამუშაოთი რომ 35 დღეზე მეც ვეღარ გაძლებს. რატომ არის თაფლი მათრობელა და ძირითადად რომელი მცენარეებისაგან მღებულობენ ასე თაფლს? არსებობს მცენარეები ალპურ და სუბალპურ ზონაში არსებობენ ეს მცენარეები როდოდენდრონებს ეძახიან მათ. რამოდენიმე სახეობა არის საქართველოში შქერი, იელი, დეკა. Რომლებიც შესახედავად ძალიან ლამაზები არიან და დეკორატიულებიც კი თავიანთ სილამაზიდან გამომდინარე, მაგრამ მათი ნექტარი შეიცავს ტოქსინებს, გლიკოზიდებს, რომლებიც თუ თაფლში მოხვდნენ, ადამიანისთვის მომწავლავები ხდებიან, მაგრამ ფუტკრებისთვის უსაფრთხოები არიან. მე როგორც ვიცი, ფუტკრები გემოს ულუაშებით, ფეხით და ენით გძნობენ. მართალია თუ არა ეს ინფორმაცია? მეცნიერების კვლევების ბოლო მონაცემებით სენსორული დაბოლოებები, ფუტკარ სენსორული ორგანოები 170-მდე აქვს. ანუ მთელი სხეულით ისინი აღიქვამენ სუნს, გემოს. აი ჩვენზე მეტი შეგრძნება? ნამდვილად ჩვენზე მეტი შეგრძნება აქვს. როგორც ვიცი, აქვს 5 თვალი ფუტკარს და რაში იყენებს? აი 5 თვალი რაში ჭირდება? ეგო გუბასა აქ ნინი. ხო, კარგი, იმასაც აქვს ფუტკარს. ფუტკარს აქვს მოზაიკური თვალი, ანუ რთული თვალი აქვს, სამყაროს ხედავს აბსოლუტურად განსხვავებულად, ამჩნევს ისეთ რაღაცებს, რასაც ჩვენ ვერ ამჩნევთ და თუ ჩვენ ხედველობის სპექტრს შევადარებთ, თუ ისი ახქმის უნარი აქვს, ჩვენი სპექტრი არის ძალიან პატარა, ფუტკრის კი ძალიან ფართე. ისინი რუბლებს მიღმა მზესაც ხედავენ, ანუ აქვთ ულტრაისფერის ხმების დანახვის უნარი, სწორედ აი ამ რთული თვალის დამსახურებაა. ამასობაში ნინი რისი დრო დადგა? ეკოამბების. რა თქმა უნდა, მოდი ვნახოთ ეკოამბები და შემდეგ გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. ნახოთ ეკოამბები. გაიცანით, ეს ოლივია, ახალშობილი ბეჰემოტი. ის სულ ახლახანს მოევლინა ქვეყანას, თუმცა უკვე მშობლებთან და ძმასთან ერთად ეზოში წეირნობს. გარე სამყაროს ეცნობა და როგორც ჩანს, დროსაც მშვენივრად ატარებს. ეს კადრები შვედეთის ერთ-ერთ ზოოპარკშია გადაღებული. დედამიწაზე უამრავი საინტერესო ადგილია, რომელსაც გაფრთხილება სჭირდება. ერთ-ერთი ასეთი ტერიტორია მდინარე ოკავანგოს დელტაა, რომელიც ჭაობებსა და სავანებს მოიცავს. ყველაზე უჩვეულო მოვლენა კი ის გახლავთ, რომ აქ წყალდიდობა მშრალ სეზონზე იწყება. სწორედ ამ დროს სტუმრობს ოკავანგოს დელტას ათასობით ფოტოგრაფი, რომლებიც აქ იშვიათი ცხოველების გადასაღებად ჩამოდიან. Პატარა საყვარელი პანდები მორიგი გასეირნების შემდეგ ვოლიერში დაბრუნდნენ. ისინი თავიანთ მომლელს იმდენად მიეჩვენენ, რომ ვოლიერიდან არ უშვებენ. განსაკუთრებით ერთ-ერთი აქტიურობს, რომელიც მომლელს ფეხზე ეხვევა და გალიის დაკეტვის საშუალებას არ აძლევს. ფინეთის ტყეში ფოტოგრაფი ლასი რაუტიანენი უჩვეულო მოვლენის მომსწრე გახდა. ის შემთხვევით მარტოხელა მგელს გადააწყდა. თითქოს ამაში უჩვეულო არაფერი იყო, თუმცა ფოტოგრაფის გაყურება საზღვარი არ ჰქონდა, როცა მისი მეგობარი დათვი გაიცნო. ის რამდენიმე დღის განმავლობაში აკვირდებოდა მტაცებლებს და დათვისა და მგლის მეგობრობას ფოტოზე აღბეჭდავდა. ისინი ერთად სეირნობდნენ, ნადავსაც ერთად ინაწილებდნენ, რაც მართლაც უცნაურია, რადგან ასეთ განსხვავებულ ცხოველებში მსგავსი ფაქტები საკმაოდ იშვიათია. მე მაინტერესებს ყველაზე პოპულარული საქართველოს რომელ რეგიონშია მეფუტკრეობა? ამის შესახებ სტატისტიკური ინფორმაცია არ არსებობს, მაგრამ ვფიქრობ იმერეთში, სამეგრელოსა და გურიაში. მოკლედ, დიდი მადლობა თქვენ ბავშვებო ჩვენთან მოსვლისთვის, მადლობა ჩვენ სტუმარს ინაკლის და ახლა კი დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს მომავალ შეხვედრამდე. მორიგი საინტერესო თემა. რასაკვირველია და კეთილი სურვილებით. კარგად ბრძანდებოდეთ. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენსავით ცხოვრობენ, შრომელები არიან, ну შეიძლება რა გავქნა ფიჭა, ვეღარ გადავყლაპე. შო, წავიდა. მე მე გონა გადავყვაბავდი პატარა ავიღე და. ა
Albat ola picros from chuan dreon delegat semai tu neba taps. Magram esa si araris. Trei chuan visa obrat. Gai vidi. Hmuli. Gai vina conesa gamot, zucasraot. Camita sa taps, im deni endorfinia, halho, am deni sa chemin zle, da uita. Am luat ideea ce vrea. Ara. Ai ramiza, ia cu fotograf, nu tapli mai bavon. Miza nier, tia, tia, din ateli. Ce nipsesc, ateli, ramiza nier, martla, gavedi.